მოგესალმებით ხალხო. არ მოგეჩვენათ მე ვარ გიქ მე ჩემ არხზევარდია გამარჯობა. ბოდიში გიხდით, ბოდიში რაშველის, მაგრამ ბოდიში გიხდით 6-იანი დაკარგვის გამო აწი აღარ განმეორდება, უფრო მართლა აღარ განმეორდება, იმიტომ რომ რაღაცა გადატვირთული პერიოდი ქონდა. მოგესხენებათ ტეტრის ვიდეოს მე ამონტაჟებ, ამიტომ ერთხელ დავამონტაჟებდი ვიდეოს, მე მინდოდა რომ მთელი კვირა დამესვინა. ან შემი არხი არ მაინტერესებდა სიმართლე რომ გითხრათ, არც არაფერი არ მაინტერესებდა. მინდოდა რომ უბრალოდ მაგ საშინელი მონტაჟის მე დამესვინა. მაგრამ რაღაცა პერიოდი გავიდა, მეც მივეჩვი ამონტაჟ, ცოტა ჩემი არხის მუღამის მომივიდა. ამიტომ გიბრუნდებით იგივენაირ ტემპით. ვერ შეგმირდებით რომ ახლა კვირაში ერთ ვიდეოს უეჭველი დავდეთ მეთქი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვეცდები. ტეტრის ვიდეოს დავამონტაჟ, მე ეგრევე ჩამარხზე გადავა. დღეს წარმოგიდგენთ TikTok რეაქციებს და შემდეგი ვიდეო კვირაში იქნება pickup line-ების ვიდეო. TikTok რეაქციები იმის გამო რომ ცოტა გამოვაფხიზლოთ, აი ეს რომ გამოვაფხიზლოთ შენი არხი, მაგის გამო ვიღებ TikTok რეაქციებს. დალაიქეთ ეს ვიდეო, ამიყვანოთ რაც შეიძლება მეტ ლაიქზე. ედიტორებსაც გთხოვთ რომ გააგებინოთ რომ მე ჩემ არხზე ვიდეოს ვდებ. ხო, ბევრი ცვლილება იხილეთ. ეს კამერა იყო, ისე რაც და ის რაღაც მიკროფონზე წვალება არ მიწევს, კომფორტულად ვძივარ, იქით ასტრიდი არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი რო არ გავწელოთ, ასევე ჩემ Facebook ჯგუფს აღარ ვიყენებ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში და ამიტომ ვიდეო გექნებათ, მიმი გექნებათ თუ ნებისმიერი რაღაც რაც ხელთ რაც ჩაგივარდებათ, რაც გინდათ რომ დავარეაქტო, ადექით და ჩემ Discord სერვერზე შემობდანით, ლინკი აღწერაშია და მიმების სექცია იქნება და მან გადადეთ, მან ჩაყარეთ, სტრიმიც იქნება, სტრიმებზე დავარეაქტე, ვიდეოებიც იქნება მაგის რეაქტის და ნუ ყველაფერი იქნება. ამიტომ გელოდებით იაქტიურეთ შენები ბისმიერ თემაზე. არა მარტო TikTok-ი, არა ყველაფერზე ვაფშე, რაც გაგისტორდებათ ვაფშე, ყველაფერი შეგიძლიათ ჩაყაროთ მან და მე დავარეაქტე. ეხა კიდე დავიწყოთ რამდენი მელაპარაკი, რამდენი ცხოვრებაში არ მელაპარაკია, ბოდიში გიხდიროთ 100 თავი მოგაბეზე და ინტერეს გამო და დავიწყოთ. ეს სიმბრალია თუ იცით. ეს არის იმის გამო რომ სელპაკები გააძვრეთ. არ ვიცი რაღაც, ალბათ 30-50 რეღირება. კაც არა აქვს სელპაკის ფული. ვის სიმბრალია? თავი ვის სიმბრალია ყველაფერი? სავანტყოფიერია ჩვეულებრივ. რა არის? ხუმრობას რო თავი დავანებოთ, რო გვეზე რო გადავდოთ და ისე რო ვთქოთ, ან შიკ თუ უყურებ, if you watching this brother tell me if you have inside if you have comment and I will reply you and ეს არის მაიმუნი უჩა, ანუ მე მაიმუნი უჩა. ჩა, უჩა, რა გატვირეს, უჩა. მე მოგეხსენებათ ტეტრისიდან შემერკო მაიმუნი უჩა. გადმობა ბიჭებს, რომ აი ესეთი საშუალება მომწეს, რომ მაიმუნი უჩა დაეძახა ჩემთვის ხალხში, მოგიკითხავთ აქედან ბიჭებო. ოთარა მიცის ახლა მე რასაც ვეთქოდი ამ სიტუაციაში. გადმობა ბიჭებო. გადმობა. აუ, რა მაგარია, მეგობრებო, თოვლი გამოვიდა. შეხედეთ, თოვლის ბაბუ ავაშენ. ორელია. თქვენ წააშენეთ თოვლის ბაბუა და დამიდუეტეთ. აი, ეს ჩემი თოვლის ბაბუა. ცხვირპირი არა აქვს. ცხვირპირი არა. მოგეხსენებათ, ახლა მე შესაბამისი განათლება მაქვს ეს არქიტექტურულ რაღაცეებში, ამიტომ ამ ვიდეოს შემდეგ თქვენ ვიდეოს აღწერაში დაგხვდებათ ბმული, სადაც შეგეძლებათ გადახვიდეთ და თქვენი CV გამოაგზავნოთ მუშახელობაზე და ამ ყველაფრის შემდეგ როცა აღარჩევთ თოვლის ბაბუის მშენებლობაზე წავალთ ამ ყველაფრის მერე. გელოდებით იაქტიურეთ. ყველაზე მაგარი ხალი, გასაგებია. და პატრი გუჯეჯი ასე. ხო, სადაშარო თუ მოიყვანა თოვლი. არა ნონას რესპექტი ჩემგან, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს ოღონ, არანაირი ჰეიტი. სად იყურებ? ნამდვილი ალფა ფიმეილი ხარ თუ სიგმა, როგორც ეძახიან მე შესაბამისი განათლება მაგაში არ მაქვს. იჯვი რო გელაპარაკები და ჩემი ლაივია გამისტორე პირი და მომიყევი სად ბოზობდი? ახ თება. ეს ერთის გისწავლე. და გავწენე ის მეორე. დაიჯვი როგელაპარაკები თქვა. დაიჯვი როგელაპარაკები. დაიჯვი როგელაპარაკები. ესეც აი ბოლოს კი მაინტერესებს. სერიოზული ის ახ ამ ხალს ნიჭი. ტონალობიდან ტონალობაში ადიოდა და ადიოდა. უსმენ. დაიჯვი როგელაპარაკები თქვა. დაი. რა არის შენი სექსუალური ფეტიშები? Respect from Georgia. We love you, Slava Ukraina. Respect from Georgia. We love you, Slava Ukraina.
ჯერ შემიძლია მე სულ 5-4 TikTok-ი ვნახეთ ახლა მოიხსენებათ და მე ჯერ არ ამსვებია მოთმინების ფიანა ხახო დამშვიდით ამბიცი ვერაფერს მგონი ერთხელ შემხვედრია ეს ბიჭი გონი ეგ არის არ მახსოვს რამდენი რაუნდი ქონიათ მაქსიმუმ ბიჭო რა მაინტერესებს დავიგე რომ ასეთი დაბალი IQ აქვს მაგოგოს რომ ეხა ამან რა 4-9 ეგ ვერ დაწვა თუ რატო გაცა ეგეთი გულწრფელი პასუხი რომ სამი რა სამი სამი ვისთან ბოდიში არა და 4-ს გაუკაჩავთ ვაშკაცი კაცი 4-ს გაუკაჩავთ შენ გენო წამე მაქსიმუმი რამდენი რაუნდი გქონიათ აი ამან დაწო კიდე ცოტა რაღაც ნაპერწკალი გაუჩნდა რომ იქ მაგისტრი ყوار მისვას რო რა რაუნდიო აი ამან ცოტა დაწო ეს ნიჯერი გოგოა ყوار ვიჩხუბოთ სად ვიჩხუბოთ რინგზე ვიჩხუბოთ ჩემთან ყوار ვიჩხუბოთ არა უშებს და გავიარეთ მათხოვრობის პლატფორმათ არის გადასული ყველა სტრიმერზე და ყველა იმაზე ანუ არ ვამბობ არ გულისხმობ ყველას ეხლა კონკრეტულად შევეხები შოთას ანოს ადამიანი რომელიც გემათხოვრებად ყოველ ლაივში იმის გამო რომ ამან კუჭი ამოივსოს ტრაკი არ განძრიოს არ იმუშაოს და თავისით არ გააკეთოს არაფერი და თქვენ ხარჯზე იცხოვროს მთელი ცხოვრება თუ რამდენი ხანს იარსებებს TikTok-ი ხახო დამერწმუნეთ რომ ამ ადამიანს არაფერი არ უჭირს ისეთი რომ აი ადგეს თქვენ გემათხოვროთ ლაივში თქვენ თვითონაც ხედავთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ სახლი აქ კარია, ყველაფერი აქვს და უბრალოდ თქვენ გარიცხინებთ იმის ფულს, რომ ამან ჭამოს. და რის გამო? ანუ ხო შეუძლია ამ ადამიანს ადგეს იმუშაოს, დამლაგებლად იმუშაოს, ყველაზე მინიმუმ საწურწმულია იქნება, ხო? მაგრამ ტრაქს არ ანძრევს. TikTok-ზე არის, თქვენ ხარჯზე არის, ძალიან ბევრი დაუწუნია, 50 ლარი თუ ჩაურიცხია, ძალიან ბევრის დაუწუნია, ძალიან ბევრი ზუგინები ხარ, ჩემი თვალით მინახავს ეგ ყველაფერი. მაგ ყველაფერს მე რო დგებს და კიდე ურიცხავთ ამ ადამიანს და კიდე რომ აი ამის კუჭზე ზრუნავთ, ყველა ხარ თუნამუსოებ. გარეთ რო გახვიდეთ, ძალიან ბევრ მოხუც ნახავთ, ძალიან ბევრ ახალგაზრდასაც ნახავთ, რომლებიც ოჯახისთვის, 5 ლარისთვის არიან გამოსულები, მწვანელი იქნება ის თუ ნებისმიერ რაღაცის გასაყიდად არიან გამოსულები. პროსტა სამათხოვრადაც არიან გამოსულები, ვისაც მართლაც ჭირდებათ. წამლის ფული ვისაც არ აქვს, აი მაგალის მოგიყვანთ და რატის ბარის ვიდეოში რაბანამ როცა იტირა იმ ბებოზე. მაგ ბებოს მართლა უჭირდა და გამოსული იყო და პროსტა იდგა ადამიანი ხალი იდგა და წამლის ფულს აგროვებდა და სახში ვერ მიდიოდა მაგის გამო და შუაზამთარში იყინებოდა. როცა იცით რა ესეთი რაღაცები ხდება საქართველოსში და მეરે მაინც დგე ვიდა ამ ადამიანს ურიცხავთ 50 ლარი იქნება თუ 100 ლარი იქნება უნამსოები ხართ მართლა უნამსოები ხართ ვინც აი ამის კურსზე ზრუნავს არ ვიცი მე ჩემი აზრი მაქვს და დარწმუნებული ვარ ყველა ამაზრზე იქნება პროსა ვინდებს ურიცხავთ ამას პროსა ხმას არ ამოიღებ იმიტომ რომ ნამუსი შეგაწუხებთ ახლა და იმედია იმდენად შეგაწუხებთ ნამუსი რომ ამას აღარ ჩაურიცხავთ და იმ ადამიანებს დაეხმარებით ვისაც მართლა შეიძლება მადლობა ყურადღებისთვის ახლა კიდე გავაგზავნოთ ეს ჩვენი ვიდეო ჩაუ იჯვა ეხა როგორ ხოდი ანათო არ მიტირე ბაზებო არ მიტირე არა მე ჯინაზე არ იტირებს ბიდი შემერე ბიდი გამახურე ბიდი გამახურე ეხაც რასაც ვიძახი მაგას ეს ვიდეოს გადაიღე და დადე თქვენ ნა იცი როგორი ადამიანია აი როგორი ხოდიანა ბაზრობს აი ხა კაკას აი რო უსმენდი აი პარჯიში მომიდა რა რო იგინება უსმენეთ კარგად უსმენთ თქვენს გაიაზრეთ ეხა ვიცი რა ვიდეოს ნახავ მაგრამ გეხოცები არ გეწყინოს რა მეც ნუ შემაფრთხებ ორი წამი მართლა უხსნი პროსტა უსმენეთ და ისე იმაშ ხო როგორ ეხა ჩუმადაც ვიყავით ყო დედა მოწნულებო
ხვე ბოზები. არც ერთი ცრემლი არ ჩამომსვლია მე რო ეგ ვიდეოები ვნახე თქვენ დედა. აჰ! ისეთი ხოდიანი ბაზარი იცის რა, იმენა ვერ ვითმენ რა და ის რაღაცა. ქალბატონო კიც სუნეკო, მე ვიცი რომ შენ აღარ გეწყინება ჩემგან არაფერი. უბრალოდ ერთ ვიდეოსაც ვუყურებ შესაძს რა. მეც აღარ ვუყურებ გეხვეწები რა, არამე არ დამიშვი. ერთ ვიდეოს ვაყურებდნენ გეხვეწები დეიდა რა. ხო, ერთს მეც არ. რამე ვიდეოს ვიპოვი, ერთ ვიდეოს ვაყურებდნენ. კუზე დაგადგა. კუზე დაგადგა უბრალოდ. რა ხდება ბიჭო? შოსაკეთებს ჩემ. დედას მიცავა რა გააკეთა? რა აკნესებს მართლა ვერ ხდები ანუ რატო? ანუ კომპიუტერებში დამიწერეთ რა აკნესებს ამ გოგოს ან რა გიჭირს მითხარი? ანუ შენ რა გაგიჭირდა მითხარი? ჩვენ დაგეხმარებით, ავდგებით, რაღაცა დაგეხმარებით. შენ პროსტა რა გაგიჭირდა? ასეთი, ასეთი მითხარი, რა გაყრესებს მითხარი და ჩვენ დაგეხმარებით აუცილებლად. ჩვენ გვაქვს შესაბამისი შესაძლებლობა, რომ ნებისმიერი საკითხი გადაგიჭიროთ და ნებისმიერი პრობლემა გადაგიჭიროთ. ამიტომ კიცულ ეს მოფარებით დაგიზახებ თუ შეიძლება თუ არ და აღარ დაგიზახებ. კომენტარებში მითხარი, შენ რა გიჭირს მითხარი? რა გაგიჭირდა მითხარი და ჩვენ დაგეხმარებით? მე აგერ გურამ გაბუნია, AKA მაიმუნი უჩა, აგერ გეუნები ყველაფერში დაგეხმარებით. ეს ლაგალაბა. ბიჭო, რა ხდება დღეს? რა ფორიუ მაქვს ჩემ? აი, ამას ზედები ხართ ყველა რა. შენ მასე ზღეთ, აღარ მიდივარ, აღარ ბუნდები ახსენ. ხო, არ მაინტერესებს. ეს რა არის? სიმპლ ჯიმპლ პაპცკი. აი ამ ვიდეოში რა მომწონს იცი ყველაზე მეტ და აი აი ამ გოგოს რო უყურებ აი მუსიკა მომწონს ძალიან მაგარი მუსიკა არა რა მე მდგარვარ მან და რა ეს გოგო ოღონდ მართლა აი საერთოდ უყურებს ამ ვიდეოს არ შემიხედია დიდი ხანი პროსტა ერთ გავკარი თვალი და მეტი არაფერი არ გამიკეთებია პროსტა გაყურეთ იმას გენი რაღაც კომენტარი გამიკეთებინა და რა ეს დამდგარა რა ეს გოგო გოგო და რა მე დამდგარ რა მშობობა რა არანაირი მშობობა რა აი პროსტა აი მე რო ვიდგე ხა ვერა ვერ გაარჩევს ახლა მე ვარ თუ ეს გოგო გარჩიეთ ხო ვერ გარჩიეთ ეს არის ძმაო რა არსაც რა ხდება გოგო რომ მაგრად გევასება რა და მაგარაც რო იცის მაგრად გევასება და ესე როგორ მართავს ხოლმე ძმა სპეციალურად რა მოგ***ნე სოფლის შუტკა ორღობე არა ისე ცვეჩი ხა აი ორღობე და სოფელი რაშუაში არ ვიცი მაგრამ მართლა არის ხოლმე ასეთი შემთხვევები რა ანუ ცვეჩი სპეციალურად ვითომნოთ და გაფრენდ ზონებს არა და შენზე რო და აი არის ასეთი მომენტებიც მაგრამ სოფელი რაშუაშია არ ვიცი არ ვარ გლდანენი არ ვარ გლდანე ბიჭო რა მისუნე ბიჭო ვიჩევი ხ არა მისუნე ბიჭო აუ იგი დისკორდში ვიღაცა ბავშვი რო იწელება წადი შენი დედა ცხა შე მულო შე გაჭვი შენ დედისში ჩავი შე მე კი ვიცი რა ახალგაზრდობა ზოგადად მიდრეკილება აქვს ამ ნარკოტიკულ საშუალებებთან რომელიც ძალიან ცუდია ხალხო რა თქმა უნდა მაგრამ ანუ ასეც რასეცევით რომ ანუ ესეთი რო ყიჭიტებით ანუ რათა რასეცევით ძალიან მაინტერესებს რა ხდება ჩემი ხალხი ხო ეს მოთმენების ფიალაზე რო გითხარით თავიდან ეგ მოდით
დაივიწყეთ და ჩემი კამერა ციმციმებს აშკარად. მადლობა ვის ვიყურეთ, მე ამ ყველაფერს ვეღარ გავუძლებ ხალხო. შემდეგში ფიქა ფლაინებს ელოდეთ, შედარებით სასაცილო ვიდეო იქნება. ასევე როგორც გითხარით, ჩემ დისკორდ სერვერზე შემოდით, აღწერაში იქნება ლინკი, მან იქნება მიმების გრაფა. მან ჩაყარეთ ნებისმიერი სახის ვიდეო იქნება, რაც გინდა თუ დავარიაქოთ. ვაფშე ნებისმიერი მიმი იქნება თუ ვიდეო იქნება თუ პოსტი იქნება თუ რა იქნება ნებისმიერ თემად და ჩაყარეთ მან და ერთდღეს ან სტრიმზე ან ვიდეოებში ან რაღაცნაირად დავარიაქებ ხოლმე. სტრიმსაც ელოდეთ ახლა მომავალში, ეს ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოიწეროთ. წერე ცოტა გვაკლია 40000 გამომწერამდე, ინსტაგრამზე დაუფოლოვით და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის. ადიოს.